ფოთში არის იმის საშუალება, ჩვენ გვაქვს საპრესია აპარატი, სამწუხაროდ ხო ხედავთ საზოგადოებამ არ იცის, იმიტომ რომ ეს იმდენად არის იქ არის ანუ სერვისების სამსახურში არის საპრესია აპარატიც, არის იმის საშუალება. კი ბატონო, არის გარდა ამისა, ეხლა მე არ მახსოვს 6 მილიონია თუ 8 მილიონით ვაფინანსებთ სერვისების სამსახურს. არიან, ნუ ხო, დამლაგებლები, მეზოვე ეს ყველაფერი. ახლა უყურეთ რას ითხოვენ, რომ ჩვენო სპეციალური მანქანა არა გვაქვო ეს რომ მოვაგროვოთ. ნუ თუ არ შეიძლება ამდენი ორგანიზაცია, ბიზნეს ორგანიზაცია, ყველას ცოტა რო ვთხოვოთ ქალაქის სახელით და აი ეს მანქანა, რომელიც მხოლოდ იმუშავებს პლასტიკატის და აი იმ სეპარირებული მასალის გადატანაზე. ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი, რომ ფოთს უყიდონ ასეთი ტიპის სპეციალური მანქანა, ჩვენ შეგვიძლია, რომ გარკვეულწილად ეს კამპანიის ნაწილად ვაქციოთ.